კონდეს ვამტკიცოთ, მაგრამ თუ სხვა მარგალიზი არა ამის გამო სხვის არადემოკრატიულობაში ბრალის დადება ცოტა არ იყოს უსაფუძვლოა. Თუმცა ჩვენი პროცესი ღია იმიტომ არის და მრავალფეროვნება და მრავალპარტიულობა იმიტომ გვინდა, რომ სწორედ ისე უნდა მოვახერხოთ ცხოვრება, რომ ზოგჯერ ვერ შევთანხმდებით ხოლმე. Ყველაფერში და ყველას შეთანხმება ყველა საკითხზე, ეს ვიცით, რომელი სისტემის პირობებშია შესაძლებელი და ასეთ სისტემას ჩვენ არ გვქონდა. ამ განმარტების გაკეთება იმიტომ მინდა, რომ ერთი მხრივ საკანონმდებლო პროცესი პარლამენტში გაგრძელდება, დადგეს ინიცირებული პროექტის განხილვა გაგრძელდება და ასევე გაგრძელდება კონსულტაციები ყველა დაინტერესებულ პირთან. იმიტომ რომ ინტერფრაქციული ფორმატი ეს არ არის ერთ-ერთი ფორმატი პოზიციების და შეხედულებების გამოსახატად თუ კითხვების დასასმელად. Კიდევ მეორეა არის საკომიტეტო განხილვები, არის მუშათა შეხვედრები და ეს ყველაფერი გაგრძელდება ოპტიმალურ ვარიანტამდე მისასვლელად. ამასობაში გვაქვს ამოცანა, რომ საარჩევნო კანონმდებლობაში რაც შეიძლება სწრაფად შევიტანოთ სიცხადე, რომ უკვე შემდგომ შესაძლებელი გახდეს ერთ-ერთი მთავარი პოლიტიკური საკითხი საარჩევნების თარიღის განსაზღვრა, რომელიც საქართველოს კონსტიტუციით საქართველოს პრეზიდენტის პრეროგატივაა, მაგრამ სხვადასხვა პრეზიდენტს ექნება კონსულტაციები პოლიტიკურ ძალებთან, მთავრობასთან, პარლამენტთან და ჩვენი მიზანია რაც შეიძლება მალე პოლიტიკურად მაინც ითქვას არჩევნების თარიღი, შესაძლოა იურიდიული გაფორმება მოგვიანებით მოხდეს.